10 სექტემბერი, მწვერვალი სარაგრარი, არჩილ ბადრიაშვილი, გიორგი ტეფნაძე და ბაქარ გელაშვილი. ქართველმა ალპინისტებმა გაუვალ გზაზე გავლის და 7300 მეტრიან მწვერვალზე ასვლისთვის მთამსვლელთა უმაღლესი ჯილდო, ოქროს წერაყინი მიიღეს. პენჯაბელი კაცი ქალაქ ლაჰორას ამბებს კითხულობს. ბაზარში ამ ადგილისთვის დამახასიათებელი უწყვეტი მოძრაობაა. ყველა ბავშვი თავისთვის და თითქოს ერთ თამაშს თამაშობს. ქალაქი პაკისტანშია და ის გრძელი გზის დასაწყისია. ამ ადგილიდან იწყება ექსპედიციის გადაღება. ყოველდღიური ცხოვრების ხმები, რომელიც ტრანსპორტის, გადაძახილის თუ მანქანაში ჩართული მუსიკის, სინთეზირებულ ხმაურშია ჩაკარგული ნხრება. ქართველი ალპინისტები ჰინდიკუშის მთებში რეგიონის უმაღლეს მწვერვალზე ასასვლელად გზას აგრძელებენ. გამოწვევა იმდენად დიდი იყო და იმდენად საინტერესო რეგიონი იყო, იმდენად მიტოვებული, იმდენ კრიტერიუმში ჯდებოდა თანამედროვე გაგების რა არის ყველაზე მაღალი მთამსვლელობა დღეს, რომ მივხვდი, რომ უბრალოდ უნდა წავსულიყავით აუცილებლად. სარაგრარი ქართველი მთამსვლელების კარიერაში რიგით მეოთხე ისეთი მწვერვალია, სადაც ადამიანი პირველად დავიდა. რთული მარშრუტის დაძლევა სხვა ალპინისტებმა არაერთხელ სცადეს. მცდელობები იყო ჩვენამდე, სამი დიდი მცდელობა, ბევრად დიდი, ბევრად უფრო სხვანაირად ორგანიზებული ექსპედიციების მიერ, სადაც 22 მთამსვლელი იყო ჩართული ამ ყველაფერში, თავისი ექიმით, მზარეულობით, ასობით მზიდავით და სულ სხვა რესურსით, სულ სხვა ფინანსური დახმარებით. მაგრამ აი ეს გამოვიდა, რომ პატარა გუნდმა, რომელიც რაღაც უფრო მეგობრულ შეკრებას გავდა და გაერთიანებას, სწორედ ასეთმა გუნდმა მოახერხა ამ თაზე ასვლა. მეგობრული შეკრება ერთი იდეის გარშემო წლებს ითვლის. სხვადასხვა მწვერვალზე ასვლისთვის ოქროს წერაყინზე აქამდე 3ჯერ იყვნენ წარდგენილები. გამარჯვება საერთაშორისო ჟიურის მხრიდან წელს მოიპოვეს და ნოემბერში საფრანგეთში ჯილდოსაც მიიღებენ. თუმცა მათი მცდელობები, ახალი გზების გაკვლევა და კიდევ უფრო მაღალ მწვერვალზე ასვლა, ვიდრე სარაგრარია, ჯილდოს მისაღებად არასდროს დაგეგმილა. ჩვენ თავს შეიძლება შემთხვევაში კოსმონავტებსაც ვადარებ ხოლმე, რა მართლა ძალიან სხვაგანზობილებაში გვიწევს დროის გატარება და არ არის მარტივი მე რეალობაში დაბრუნება. წარმოიდგინე, რომ შენა შენი მეგობარი და ფაქტიურად ამ ხელო უშველებელი სამყარო, მართლა სამყარო არის შენს წინარე და ეს ძალიან ბევრი ხმები არის და ინფორმაციები. ხმა, რომელიც კლდის ფერზე ცოცვისას, ან გაუკვალო გზაზე სიარულის დროს ისმის, არის ბუნების და არის დაუსახლებელ მთაში ადამიანის გამოჩენის. რო დადიხარ, მუსიკაა უკვე. ის აღჭურვილობა ჟღარუმის ხმებია, როცა ამ სიჩუმეში ეს ყველაფერი ერთმანეთს ეხება. შეიძლება ბავშვობაში დაგაბრუნოს, როცა პატარა იყავი და რაღაც აწკრიალებდი რაღაცა ინსტრუმენტებს. ძალიან ბევრი ისეთი სასიამოვნო ხმა, რომელსაც უსმენ და პირველი წყაროსგან ისმენ და არა გადამუშავებულს. რომელი ხაში? ადილა თენდება, ხედა? გათენებას ახლავს ფიქრი, როგორია ამინდი. მიიღებს სტუმარს მთა თუ არა, დიდწილად მოულოდნელად გამოჩენილ მზის სხივებში ან მოღრუბულ ცაზე ჩანს. რეალურად ყველა მთას თავისი ხასიათები აქვს და ეს იციან თავშველებმა როგორ წესი და ამ თავისებურებებს ყველა ვითვალისწინებთ და ვცდილობთ, რომ ხო, მივიღოთ. ანუ მაინც ბრძანებელია. ენერგეტიკას ყოველთვის იგრძნობა რა, როცა გულღია და გეუბნება, რომ მობძანდეთ, კეთილი იყოს თქვენი მობძანება ჩემს ფერდებზე. შეიძლება ჩაიცვას ლამაზი ტანისამოსი, როცა მოთოს მაგალითად. ზაფხულში უფრო ისეთ ადამიანები ცოტას გაიხდის და დანარნარებს. ზამთარში თბილათაცია, ოს თეთრები უყარს. ექსპედიციაში მთის ხასიათის თვისებებს ერთად აფასებენ, რადგან აქ ერთიანობა და ყველა გადაწყვეტილება სიცოცხლის რისკს უთანაბრდება. თამსოელისთვის ზუსტად ეს არის მისი გამოცდილება, ანუ ოსტატობა, როცა ამ ხიფათებს ძალიან რეალურად გაიაზრებს, მიიღებს
და თუ საჭირო იქნება ან უარი სიტყვის სასვლაზე ან განსხვავებულად დაგეგმავს ექსპედიციას. თავარი ძალა რაც არის გუნდში არის ის რომ ერთმანეთს ვენდობთ, ერთმანეთს სიცოცხლეს ვანდობთ და რა ვიცი, დარწმუნებული ვარ რომ ერთმანეთისთვის თუ საჭირო იქნება სიცოცხლესაც გავწირავთ. არ დაგვჭირდება იმედია ეგეთი რაღაც, მაგრამ მაგისთვის მზად უნდა იყო. ხო და ეს თვითონ სულისკვეთება იმდენად ძლიერი არის შემდეგ რომ რა ვიცი, შეიძლება შეუძლებელი შეგაძლებინოს. მეგობარი მთაში იცნობა, წერდა ვლადიმირ ვისოცკი და ალბათ ასე ფიქრობს ყველა, ვისაც ადამიანი მთაში გამოუცდია. ამბობენ რომ ყველაფერი უთქმელადაა შეთანხმებული და სათქმელს ზოგჯერ სიტყვები არ სჭირდება. ფათაშორის სარაგრარის შემდეგ რომ დავბრუნდით საბაზო ბანაკში, იმდენად ალბათ დაცილებიც ვიყავით და თან სავსეები ამ ყველაფრით. 4 დღე ვისხედით ერთად სამი მეგობარი და ხმას არ ვიღებთ საერთოდ. სარაგრარიდან და კიდევ არაერთი მწვერვალიდან წარმატებით დაბრუნებულები ამბობენ რომ მთა ფიქრის ადგილია. როგორც ჩანს აქ იმდენი ფიქრი მოდის რთულია გადაწყვიტო რომელს ჩაეჭიდო. ამიტომ ხშირად ბრუნდებიან, ფიქრსაც აგრძელებენ და რისკის, ხიფათის, ხშირად კი მთის იმპულსური ხასიათის მიუხედავად ახალგზებს კვალავენ. მთას კი ადამიანის სტუმრობას აჩვევენ. მათივე თქმით, უკვე ნაცნობი მწვერვალებიც კი მუდამ ახალი სამოსით და ახალი გამომეტყველებით ხვდებიან. ფანრები ჩააკრო. ჩარადორე მოდი. ან დაუწიოთ. გიორგობი.